როგორც ხედავთ, გამოფენისთვის გამოვეწყვე. Расავი მახსოვს შტატის გამოფენა არასოდეს გამომიტოვებია. წელი წელი ამ ერთი დღისთვის ვაგროვებდი ფულს, მისთვისთანავე დედა თავისი საყვარელი ჯიხურისაკენ მიგვატრებდა, რომელსაც ალბათ დალიეთ იმდენერზე რამდენსაც შეძლებთ უნდა ერთმეოდა. რძეც ძლებს ამაგრებს ოგეუბნებოდა. რა თქმა უნდა, ბავშვებს რძის დალევას თამაში და ატრაქციონებზე გართობა ურჩევნიათ, რაც მთავარია დიდი პრიზის გაბერილი ნაჭრის სათამაშოს მოგება, რომელიც იმხელა რომ შეიძლება ვერც კი მოერიოთ. მუშტებს ისრებს ვესვარდით ბოთლებს, გოლებს ვაცვამდით, თეფშებზე ხურდას ვხვრიდით. ჩემი საყვარელი თამაში კი კალათში ბურთის ჩაგდება იყო. ისე უნდა ჩაგეგდო, რომ ბურთი რგოლს არ შეხებოდა. რა თქმა უნდა, ბოლოს უფულოდ და რამე იაფასიანი სათამაშოთი ბრუნდებოდით უკან. ეი, ძალიან გემრიელი იქნება. დავიწყარი გამოფენა. მორჩა, მეტი არა შემიძლია. ეს უნდა გასინჯოთ ჩემი ბოლო შედევრია. ფუ, რას უნი აქვს? ამაში ვინმე ფეხი ხომ არედო? ალუი, რახან გადასარების უნი არ აქვს, არ ნიშნავს რომ გადასაგდებია. და ესეს მიაყოლეთ. თევზის ღეზელია სიურპრიზით. რა სიურპრიზია? ანჩოუსები. კარგია. ვენიანი მაკარონი გააკეთე. მაინც ყოველ გააკეთე. არა, სხვანაირად არ გამიგო, ხომ იცი შენს გაკეთებულ მაკარონზე ვგიშდები. ყველის კაცი ვარ, ყველის. გმადლა პენდი, მაგრამ ზოგჯერ ცვლილებები საჭიროა. ეს ცვლილებები ჯონი ლავის პრიზზე რამე გავლენას ხომ არ მოახდენს? ცისფერი ბაფთა ხომ ისევ შენი იქნება საყვარელო? ჯონი ლავი, შეიძლება ჩემი საყვარელი მომღერალია, მაგრამ ენდი მართლა. ლუი, როდემდე უნდა იყო დედის კალთა სამოფარებული? წამოდი, კაცური საქმე ვაკეთოთ. ანუ შენი საქმე ვაკეთო? გავიგონე. ახლა გაპრიალების დროა. კი, მაგრამ ნუ წუწუნებ, ომის დროსაც ჰქონდა ეგეთ ლამაზ ქილებში ჩასხმული საპრიალებელი ცხიმი. ყურის ცხიმის გამოყენება გვიწევდა. ჩვენს ოჯახში მაგის მარაგიც გვაქვს. ო, მაგი ძალიან მომაყობ. შეხედე შვილო, ეს ჯონ დო XR 2350-ია. მის შესახებ ყველაფერი ვიცი. რაც გინდა ის მკითხე. რაც გინდა, მკითხე. ეს არის მას 12 სარკმელიანი 6 ცილინდრიანი ცეცხლის მკვეველი ძრავა აქვს 360 ცხენის ძალით. ბალახიან მინდორს ისე გადახნავს, ქარბორ ბალაგე გონება. მიდი, კიდევ მკითხე რამე. მონგი, რამდენი? და თანაც ერთი განსაკუთრებული ღილაკი აქვს. ღილაკზე თითის მხოლოდ ერთი მიჭერა და კოკილია. აა, ჩარა, ჩარა. მოდი, მოდი. მონგი, რამდენ სიწონის? კარგია, რომ მკითხე, რამდენ სიწონის? მძიმეა. მე რა ვიცი, რამდენ სიწონის? თუ გინდა დაწეკი და გადაგივლი. მე მე მითხარი, მძიმე იყო თუ არა. ენდი, ხუმრობ ძირფასო. სიურპრიზი მაქვს შენი შვილისთვის. კეთილი, რადგან წელს იმაზე უპროსი ხარ ვიდრე შარშან. ო, ტორზე სანდემა თავისი საქმე გააკეთა. სიურპრიზი კი ის არის, რომ რაგი დედა თავისი კერძის მომზადებით იქნება დაკავებული და მეც არ მეცლება, რადგან ტრაქტორის გვერდით უნდა ვიყო. შენ უპროსების გარეშე შეგეძლება გამოფენაზე ისე ირნო. ჰა? კაიგე, რაც გინდა ისაკეთო. გარდა ამისა, ატრაქციონების 10 ბილეთსაც მიიღებ. მე მგონი მოვიდა იმის დრო, რომ დრაკონის ქშენა დასძლიო. კაიგე. კონის ქშენი შეშინია, გეშინია, გეშინია. ლუი, თუ არ გინდა მაგ საშინელ ატრაქციონზე, ნუ დაჩდები. არავის არ აქვს უფლება დაკაძალოს. ხომ გახსოვს კენოშაში რაც მოხდა? ეგ ჭორია, არაფერიც არ მომხდა რა. ერთ-ერთი განყოფილება საყდენიდან მოწყდა და მეზობელ რაიონში საძოვარზე ჩავარდა. ძროხები ისე შეშინდნენ, რომ ბრძე გაუშრათ. ოღ, მერტო ჩემო, რას ამბობს ეს ქალი? შვილო, ამ ქალურ პროპაგანდას ნუ მოუსმენ. მე დრაკონის შენი სულაც არ მეშინია. мама, როცა მინდა, მაშინ დავჯდები. აი, ჩემი ღირსეული შვილი. მაგრამ დაშვა არ მინდა. მინმე მომეხმარეთ, გთხოვთ. ეს გამომართი ლუი. აა, დროა გზას გაუდგეთ ენდი. მარტყი უკვე მზადაა, ხორცაც გავატარებ და მორჩა. ტოლიჩი რო წამიყვან, მერე შენს მეგობრებთანაც გავივლით. კარგია, დედა, შეიძლება მანქანაში დავტოვო. ის ხომ შენი ძმაა ლუი. შეიძლება პანჯები დავბზაროთ. Thank you.
ბალონზე ალერგია მაქვს, მაგრამ მიყვარს. ასე რომ ეცადე ახლოს არ მიმიშვა, კარგი? კაინდერი შეეცადე რომ დამეციო. ბებერ მაკდონალდს ბერ მაქვს. იაიაო. აუ, რა პილად დადის? ბებერ მაკდონალდს ბერ მაქვს. იაიაო. შემდეგ კი მთავრობამ წართვა. იაიაო. კეთილი იყოს თქვენი მომბრძანება მონაწილენო. არ გამოტოვა ჩვენი დაგმა. ყველი ჩვენი შტატის სიამაყეა და გასწორებით. გურიაში არ გადნეს. ჩვენი სამაჯოს კომარია ლეგენდარული მომღერალი ოქროს ხმიანი. შეხედეთ ბიჭები, ეს სალიტაცია. ის უდაბნოს განყოფილებას განაგებს. ალბათ დაიკარგა. სალი, აქეთ. ორა ანდერსონ, გამარჯობა, ღმერთო ჩემო. ისე ვის კაბაგაცია. ხომ იცი ჩემი საყვარელი კაბა? ეს ბავშვები ორად როხები ხომ არ არიან ერთმანეთზე რომ მიგიბამს? მარტონი პირველად გადიან გამოფენაზე. კი, მაგრამ ერთმანეთზე გადაბმა რა უცილებელი იყო, ასე რომ დაინახავენ რა სიტყვიან. მაპატიე სალი, ეს ხვეზელი საცხობი ტერიტორია. დესერტების კონკურსი სამი სამზარეულოს იქით არის. დესერტების კეთება შევწყვიტე, მომბეზრდა. ახლა საცხობებს დავადგით ვალი. ყოველთვის მოინახება ადგილი კონკურსზე. შეგვიე იმაზრს რომ ზააგებ ანდერსონ. Ну нервულობ ხალ მოტანო, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. მე ცხოველი კი არ ვარ. ვიფიქრე, იქნებ ტრაქტორზე ტომის მიმა მომუნდეს მეთქი, როგორც ტრაქტორის დამატება, იქნებ მე უკეთ გაყიდო. კი, მაგარი განცხადება იქნება. შეიძლება X R 2350 შეგიძლიათ ბავშვის გამოაბათ. აი თქვენი ბილეთები და მომწყრი დაკიდა. ცხურის ნაჭი შეჯიბრი იწება, მონაწილეობას არ მიიღებ? ა? არა, შმილო, წელს არა. ახლა პოზიციები უნდა გამამაგრო. მე ხედავ, მყიდველები მყავს. წადით, წადით. ასეთი ენთუზიაზმი მამაჩემში არასოდეს მინახავს. აქ საქმეს დიდი სერიოზულობით ეკიდებოდა. ჰეი, რა შემოიგე? წვრის კლეჭი შეჯიბრებაში. ერთხელ ორწუთში ახალწლეულთა მთელი ბატალიონი გავკრიჭე. მათ შეჯიბრებაში გამარჯვება ნამდვილად შემეძლო, ეგ პრიზი მეუდაბნებოდა. მაგ ტრაქტორს რამდენის გაწევა შეუძლია? ძალიან ბევრის რომ იცოდე. მაპატიეთ. მე დექსტერ კეიჰილ მესამე ვარ. აქ საკითხად ვარ მოსული და არა სათამაშოდ. თანხას მნიშვნელობა არ აქვს. საუკეთესო ხარისხი მსურს. რამე იოლად სამართავი მინდა. თუნდაც იმიტომ რომ ჩემი მემკვიდრე დექსტერ მეოთხე გენიოსი არ გამოვა. გასაგებია, გაგიმართლა მეგობარო. ეს ტრაქტორი ძალიან ადვილი სამართავია, მხოლოდ ამ წვანე ღილაც უნდა დააჭირო ხელი. ერთ ღილაკს? ხოლოდ ერთ და შენს განკარგულებაში 360 ცხენი ზალა. აქ მთელი საჯინიბოა. ცოტა ხანს მოიცადე, ცოტა უნდა მივიხედ, მოვიხედო. სხვისი ტრაქტორებიც ვნახო. ამბობენ ბავშვებში შიშის გრძნობა არ აქვთ, იქნებ დიდებს არა აქვთ მსჯელობის უნარი. ჰე, ლუი, დამო იმაზე დავსხდეთ. შენ ძალიან პატარა ხარ. პატარების ატრაქციონზე უნდა დაცვა. მე პატარა აღარა ვარ. მომამკევი. ამოდით გემბანზე ბიჭებო, ხელს ნუკრავთ, რომ სახჩობელი არ აღწდება. მაგარი გასართო ბიჭანს. ამა. შენ ამაზე გასართობა ძალიან დიდი ხომ არა ხარ? ჩემი ძმის გამო მიწევს ამის გართობა, მე ჩამაბარეს. ის კი ძალიან პატარა. ძალიან პატარა არა ვარ, დიდი კარუსელები მინდა. ჰა, ერთი ლოიკას უყურე რამხელა რამაზე დამდარხარ, არ გეშინია? ლუ, ნახე რამხელა ტალღა მოქცევა! დრაკონის ქშენაზე უკვე ათჯერ ვიჯექი, იცი ეგ რას ნიშნავს? ერთხელას რომ დაჟდე მაგინ და ორის ფეხს უკან გადმოაგდებ. არა, ეს ჩემი რეკორდი იქნება, შენ ერთხელმა ის თუ ყოფილყარ მანდ, ლულუ. მე ახლა ხან მიმირთვი. ასე რომ ერთი საათი უნდა მოვიცადო. უბრალოდ დრაკონის ხშენაზე დაჟდომის გეშინია. ჰე, ლუის დრაკონის ხშენაზე დაჟდომის გეშინია. ლუი დრაკონის ხშენაზე დაჟდომის გეშინია. ლუის გეშინია. ძლიერი მანქანა ამ მოდელს რადიოც აქვს. მე კანტრი მიყვარს. რა თქმა უნდა, არ გინდათ უფრო ახლოს გაიცნოთ ლურჯი ხარი და არწმუნებული ვარ უკმაყოფილო არ იქნებით. ნახეთ. მო შეიძლება ამ სამბელს სახე არ მოყვებოდეს. მორჩინა ნუ მარცხენ. ლუი, როგორ ხარ? წამოდი ჩემთან ერთად აჯიკი. დამპირდე დრაჯებია, ეს სამბელი მაიმუნი თუ? უმამაჟი გოგოსაცებება. მე ვიტყვი. ვინ თქვა რომ შენი ბოძები მარ შეიძლება? რაც მოგივა, შენ თავს დააბრალე. ვგიჟდები ამ მიქსერზე, ნამდვილი ხელოვნების ნიმუშია. ჯერ არასდროს უღალატია. ორა წარმოგიდგენ სიახლეს, რომელსაც ელექტრობა ქვია.
მე ტრადიციული ხერხების გამოყენება მირჩევნია. ეგ შევამჩნიე. შენი მაკარონის რეცეპტი უნდა ჩამაწერინო. ორი ჭიქა მაკარონი, არც ერთი წვეთი წყალი, ცეცხლსა უწიე და დაიცადე სანამ სახანძრო არ მოვა, არა? ოღმერთო შემო, ეს რა მომივიდა, რა გავაკეთე? შემდეგ შეიძლება გაგვაოცებ ქათამს თავს მოაკბეჭ. ოღონდა კარა, მე უკან დაბრუნდები, მორჩა. ენდერსონ, კოჩების ჭერაში გავიმარჯვე. Эй, субы, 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 субы. Эй, газ, табрунди, чени цоли модис. Джини, джини, мем гони схварикши мохтит. Эз драконис кшенастан мидис. Вици, вегар митвен. Вер цармомидгения, рогор унда ундодес, винме симсулелши парулис гвирапши газеднеба, ара? Расекетеп сали. რაღაც ხაბროლი უნდა გამოვიდეს. შენ? იცი ჯერ არ გადამიწყვეტია. მე ჯერ ვემზადები ხუმელს ვახურებ. ხომ იცი? კარაქს ძღება რა. აი, მაგას მამაშენის მაგივრად მოატრე. არა, ეს ჩემია. ჯამაში შეგიბრება მე მოვიგე, ცხრა ყვეზელი შევჭამე. ცხრა არის. მაგდეს ერთ ლუკმად ვჭამ. დათრილი ყორის დასაჭერ კონკურსში მონაწილეობის მისაღებად ცოტა დრო რჩება. მიიღება თავარი პავილიონის ტერიტორიაზე ბრიჯი, სათევზაონავი. დრო 34 წამი. მე მეყო, უნდა წავიდე და ეგ სლიკინა ყორი ხელში ჩავიგდო. აწუჩი დაუბრუნდები. ჩქარა ლეი ძინა ადგილი თავისუფალია. ამ სიმაღლე უნდა იყო ამ კაროსელზე რომ დაждდე. არა ჯინი, არ შეიძლება წესი წესია ვერ დავარღვევ, შენ მიდი. არა უშავს და ჯეკი გიშვებ. ლუი, სად მიდიხარ? ხომ გითხარი გიშვებეთკი? ანუ არ მინდა ჩემს გამო პრობლემები შეგექმნებათ. ლუი! ტომი სანდახარ, ტომი აგეთ. სანდახარ ჩემო იმუნო. სადუშო ხუთი ბილეთი? Tommy! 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 Hai, selak mokhvedi, bicho. ძმან და მე კარგასავით. ამ სიმაღლე ბიჭი არ დაგინახავს? მაიმუნით რომ იქცევა. დღეს ძალიან ბევრი ბავშვი ნახე. შემახსენე პატარა მაიმუნს რა ეცვა? ოიეს. რა ოთხი დაგუნდებიო? ლურჯი ხარის ყიბა მომიწევს. ბიჭო, ცხოვრებაში ბევრი რამ დავკარგე. მოდეს მძმა დაგიკარგავს? არა, მაგრამ შენი მესმის. ადრე დიდ ატრაქციონებს ვამონტაჟებდი. როგორ ის დრაკონის ქშენა? ზუსტად. წამით შევტრიალდი და რაღაცის მოჭერა გამომრჩა. მენე რა მოხდა? გამოფილება მოძრა და კენოშას მინდოში გაფრინდა. ო, ეგ ამბავი მეც გამიგონია. ახლა სამახსოვრო ატრაქციონებზე გადმოგიყვანეს? როდეს მე უკან დავბრუნდები? ბაგ, აქ ერთი ბავშვია, დრაკონის ქშენიდან არ გადმოდის. რა არსულია? სტაფილოს ფერი კამრები უკეთია. ინვარის, წამო რა ჩამოვიყვანოთ, ბაგ. შენ დაკარგე და შენ თვითონ მონახე. დიდი ატრაქციონის ბილეთს აფსახურება უნდა. კი, მაგრამ მე ხომ დრაკონის ქშენა. კი, და აი იქეთა. ყველანი მოდით, ნუ გამოდავთ ამ საინტერესო სანახაობას. ვნახოთ თუ მოიხსნება 34 წამიანი რეკორდი. ჩვენი ბოლო მონაწილე ენდი ანდერსონი შეეცდება და იჭიროს ამ ქვეყნად ყველაზე სლიკინა ღორი, სახელად ეპი. მიდი ანდერსონ. როგორ ჩანს ენდი პოზიციას იკავებს?
სათევზაო ნავი 34 წამი სათევზაო ნავი მოდი ჩატაგოჭნა აი მოდი ტომი მე მანდაც რომ არ მიდა ჩემი ძმა უნდა წამიყვანო ლენგლენის რეკორდი უნდა მოხსნა ახლა მე 12 ჯერ მივდივარ გამონდი შენ ჩემ უბრალოდ ვინ დაგნიშნა მიდი ბიჭო თანჯაკი რისი გაჩინია ყველაზე უარესი რაც შეიძლება მოხდეს ისაა რომ აქედან მინდორში გადავარდე და ძროხები შეაშინო სულაც არ არის აუცილებელი მაღაზია დაჯდომა შეგიძლია სამუდამო ჩემთან იყო მურავის მოხაშვას გასწავლი ლუი აქეთ ანახლა ან არა დროს ლუი გაჩინია გორგი ამბა დრაკონო ნახოთ ერთი რისი დამიგაქვს შენ არ გულისხმობდი დრაკონს უთხარი ნოკეთ ანდერსონი ხორცი და დაემსგავსა დაგიჭერმეთი ხორცი სატანი მამოდი გოჩო ოხ გაჩერდეს ტრაქტორი მიშველეს მოდი აქცევა მოდი ოცარი წამი გავიდან 34 ნახევარი წამი ძალიან ახლოს იღავი გამარჯვებასთან. შენ მეორე ადგილზე იყავი, ეფი შენია. ხოთ. მითხარით რომ ეფი ნავი სახელია. კარგად მოვარეთ სერგილოსაც. რა თქვი? ახლა ხა შემატყობინეს რომ ტრაქტორი მწოვრე და გამოსვლა დააგეთოთ. ის მინეთ ყველაზე ლამაზი ბავშვის კონკურსის შედეგები. ხილა ნელი. გმადლობთ თქვენ ჩემი შვილი ხსენით. ნამდვილად ცირცხვილისგან თქვენ ადგილი აგერიათ. შინაური ცხოველების გამოფენა იქეთ არის. ასეთი არაფერი მინახავს, რა მაგარია, ყველაფერს ლეწავს. ამას ვიყიდი. მარკეტინგის რა მაგარი ხრიკები გწონიათ. ეი, გლენ, ცოტა ხვევი თუ ჯახვალ, პიცის წონს დაგალებინებენ. ამოხდით ბიჭებო, სადილის მზადებას უნდა შევავლოთ თვალი. ეი, გოჩის არიშოვე. ბიჭებო, გაიცანით ეს ეფია. ეფი! შენ სადილის აკეთებლად გამოეწყე თუ საომრად ვიფასო. არაფერი სისულელია, უბრალო თავხევი. ნერვები მოქვს მოშლილი. მამის მინე ჯარის კაცო, ეს შენი საყვარელი საქმიანობაა და გადასარევი დღეა იმის საკეთებლად, რაც გიყვარს. ასე რომ შარვალ აწკებილს ნუ მისცემ შენთვის მოგების საშუალებას, რომ ამ ხიარულება დავიწყოთ. მე მორჩი. გამარჯვების სუნი მცემს. შეხედე, ჯონი ლავი, ორა შენ? აქმი მყავს, ორა, როგორ ხარ ორა? გამარჯობა. მართლაც დიდებული სუნი აქვს. მაკარონი და ჩვენი შტატის ყველია სურპრიზით. პატარა სურპრიზით. აუ! არა სურპრიზია, ჩემო კარგო. ღორის ნაჭრები. სალით აფსი, სასიამოვნოა. ყელის ჩაწმე და ხომ არ გსურთ. არა გმადლობთ, მხოლოდ ერთ კუბს გავსიჯავლ ამაზო. ღვთაებრივი ნაზავია. Souffle, quatre plomanges. Un gemrielesia da gildos sahirsitsa, magram ara pirveli gildosi. Lurji bataki ai imkerdis plobels gadaitsma. O chardeda. Chemi tsoliya. Didi madlova. Voris nachrebi ra aris amashi tsudi. Chems kerchi ghino iqo da utskhouri qveli. შეხედეთ გამოაცხო ჯადოსნური პუდინგი და სულ ყველას მაშინვე აგვიხდინა სურვილი ჯობდა დესერტისთვის მიმეხედა აი ასე კარგნა მთვარს ვაცხობ მართლა მაგარია ეი ანდერსონ სათევზაო წამოხვალ მენავს ამოვიღებ შენ კი ხორცი ითავე გამოფენები იწნებოდა და იხურებოდა, მაგრამ იმ ღამეს სახლისგან რომ მივემგზავრებოდით ყველანისავე ვიყავით სიამაყიდა და გამარჯვების ხრძნობით. და პატარა ღორით რომელსაც ეფიერფა და დიდი ადგილი შეირდებოდა.